1 დეკემბრიდან საქართველოს მოქალაქეები პოლონეთში სამუშაო ვიზას გამარტივებულად ვეღარ მიიღებენ. დეკემბრიდან ძალაში შედის პოლონეთის ოჯახის შრომისა და სოციალური პოლიტიკის მინისტრის 2025 წლის 21 ნოემბრის განკარგულება იმ ქვეყნების შესახებ, რომელთა მოქალაქეებსაც უცხოელის დასაქმების შესახებ დეკლარაციები და სეზონურ სამუშაოზე ნებართვასთან დაკავშირებული გარკვეული დებულებები ეხება. ამ განკარგულების საფუძველზე სამუშაო ვიზის გამარტივებულად მიღების უფლება აქვს სომხეთის, ბელარუსის, მოლდოვის და უკრაინის მოქალაქეებს. ახალი რეგულაციები საქართველოს მოქალაქეებზე აღარ ვრცელდება. რეგულაციის ამოქმედების შემდეგ საქართველოს მოქალაქეებს მოკლევადიანი სამუშაო ვიზის ასაღებად სრული პროცედურის გავლა მოუწევთ. პოლონეთის ამ გადაწყვეტილებაზე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და ექსპერტები პასუხისმგებლობას ქართულ ოცნებას აკისრებენ. როგორც ისინი მედიასთან ამბობენ, ივანიშვილის გუნდი მტრული რიტორიკით არა მხოლოდ ქვეყანას და ქვეყნის ევროპულ მომავალს, არამედ ამ ქვეყნის თითოეული მოქალაქის კეთილდღეობას უქმნის საფრთხეს. ქართული ოცნების პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი კი ამტკიცებს, რომ ოცნება არაფერ შუაშია. მისი თქმით, ის რომ საქართველოს მოქალაქეები პოლონეთში სამუშაო ვიზას გამარტივებულად ვეღარ მიიღებენ, პოლონეთის მიგრაციის შიდა საკითხია. კითხვაზე თუ რით ხსნის, რომ გამკაცრება მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს ეხება, პაპუაშვილმა უპასუხა, რომ რაოდენობით. ის რომ პოლონეთის მთავრობას საკუთარ მიგრაციის პოლიტიკას ამკაცებს ან ერთი ან მეორე მიმართულებით, ქართული ოცნება აქ რა შუაში არის, ხომ? ჩვენ საკმაოდ მკაცრი მიგრაციის პოლიტიკა გვაქვს და ჩვენთან პოლონელიც ვერ ჩამოვა ასე ადვილად სამუშაოდ. ასე რომ, ეს მათი შიდა მიგრაციის საკითხები არის, როგორ აწესრიგებენ, ჩვენ ხედავთ, რომ ზოგადად ამკაცრებს გერმანია, სხვა ქვეყნები ცდილობენ, რომ ახალი ტალღა ეხლა რომ საკუთარი მიგრაციის პოლიტიკა გადააწყონ, რაც შეიძლება მათი გადმოსახედიდან გამართლებულიც იყოს, თუმცა შიდა დისკუსიასაც ვაკვირდებით, რომ საკმაოდ დაგვიანებული არის ევროკავშირისთვის. საქართველოსთან იქ სამუშაოს მაძებელთა რაოდენობა იყო დიდი და შეხედეს იმ ქვეყნებს, საიდანაც დიდი არის და იქიდან უფრო მკაცრი რეგულაციები შემოდის. პოლონეთის ოჯახის შრომისა და სოციალური პოლიტიკის მინისტრის 21 ნოემბრის ბრძანების მიხედვით საქართველოს იმ მოქალაქეებს, რომლებსაც ჰქონდათ სამუშაო ვიზა, ვიზის ვადის ამოწურვამდე მუშაობის გაგრძელება შეეძლებათ. ასევე ძველი წესით განიხილება ყველა ის განაცხადი, რომელიც ახალი რეგულაციის ამოქმედებამდე შეიტანეს საელჩოში. აქამდე არსებული რეგულაციით დამსაქმებელი საქართველოს მოქალაქის დაქირავების შესახებ განაცხადს მუნიციპალურ ოფისში აგზავნიდა და აღარ იყო საჭირო საელჩოში განაცხადის შევსება და გასაუბრება. სამუშაო ვიზა გაიცემოდა 24 თვემდე ვადით. ცვლილებების პროექტი, რომელიც საქართველოსაც შეეხებოდა, პოლონეთში აგვისტოში მიიღეს. სამინისტრომ განმარტა, რომ ცვლილებების შეტანა საქართველოში არსებული პოლიტიკური ვითარების გამო ევროკავშირთან უვიზო რეჟიმის შესაძლო შეზღუდვების შესახებ დისკუსიების დაწყებასაც უკავშირდებოდა.